ინციდენტი ქუთაისში პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთი მშენებლობიდან მუშა გადმოვარდა. 24 წლის ლევან სილაგავა მარტვილის რაიონიდან სოფელ ვედითკარიდანაა. ინციდენტის მიზეზი ეპილეფსიური გულყრა გახდა. მართალია ახალგაზრდა მხოლოდ მეტრანახევრის სიმაღლიდან ჩამოვარდა, მაგრამ ის ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში ქალა-ტვინის მძიმე ტრავმით გადაიყვანეს. ექიმების შეფასებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. უკაცო მართალია რომ დღეს კიდე მუშა გადმოვარდა? მაგი ახან არ მოხდა რა ხო? აბა სად მოხდა? ის სარგი არის. ის არის აგერ იუსტიციის გასვლის ასას. აა იუსტიციის სახსთან მოხდა? რა მოხდა ხო არ იცი? ავათი ხო მგონი ის პიროვნება და დაბა მეტრონახევრიდან ჩამოვარდა რა სა ავათი. აქვს პაციენტს კალატონის ტრავმა. პაციენტი არის ჩამოვარდნილი სიმაღლიდან. პაციენტს აქვს ეპილეფსია და დაემართა ეპილეფსიური გულყრა, როგორც ვთქვი, იყო თავრობის ახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გასარემონტო სამუშაოებზე მუშაობდა. ეხლა იმყოფება დაკვირვების ქვეშ, უტარდება შესაბამისი ხელმძღვანელობები, პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილურად ძინა.